თავი 23. მაშინ ეტყოდა იესო ერთსა მას და მოწაფეთა თვისთა და რქოა: საყდართა მოსესთა დასხდნენ მწიგნობარნი და ფარისეველნი. ყოველსა უკვე რაოდენსა გეტყოდიან თქვენ დამარხვად, დაიმარხეთ და ჰყავთ, ხოლო საქმეთა მათებრ ნუ იქმთ, რამე თუ თქვიან და არა ყვიან, რამე თუ შეკრიან ტვირთი მძიმე და ძნიათ სატვირთავი და დაზდვიან მხართა ზედა კაცთასა, ხოლო მათ თითითაცა მათითა არა უნებნ შეძვრად იგი. და ყოველსა საქმესა მათსა იქმან საჩვენებლად კაცთა, განივრცნიან საცონი მათნი და განიდიდნიან ფესვნი სამოსელთა მათთანი. უყვარს დაჯდომაი სერსა ზედა და პირველ დაჯდომაი შესაკრებელთა შორის. და მოკითხვაი უბანთა ზედა და რაითა ხადოდიან კაცნი რაბი, რაბი. ხოლო თქვენ ნუ იწოდებით რაბი, რამე თუ ერთ არს მოძღვარი თქვენი ქრისტე. ხოლო თქვენ ნუ იწოდებით რაბი, რამე თუ ერთი არს მოძღვარი თქვენი ქრისტე. ხოლო თქვენ ყოველნი ძმანი ხართ. და მამით ნუ ვისხადით ქვეყანასა ზედა, რამე თუ ერთ არს მამაი თქვენი, რომელ არს ცათაშინა. ნუცა გერქუმინ თქვენ წინამძღვარ, რამე თუ ერთ არს წინამძღვარი თქვენი ქრისტე. ხოლო უდიდესი თქვენი იყავ თქვენ და მსახურ. ხოლო რომელმან აღიმაღლოს თავი თვისი, დამდაბლდეს და რომელმან დაიმდაბლოს თავი თვისი, იგი ამაღლდეს. ვაი თქვენდა მწიგნობარნო და ფარისეველნო ორგულნო, რამე თუ დახშავთ სასუფეველსა ცათასა წინაშე კაცთა. თქვენ არა შეხვალთ და შემავალთა უტევებთ არა შესვლად. ვაი თქვენდა მწიგნობარნო და ფარისეველნო ორგულნო, რამე თუ შესჭამთ სახლებსა ქვრივთასა და მიზეზით განგრძობილად ილოცვიდით, ამისთვის მიიღოთ უმეტესი სასჯელი. ვაი თქვენდა მწიგნობარნო და ფარისეველნო ორგულნო, რამე თუ მიმოხვალთ ზღვასა ზედა და ხმელსა, რაითა ჰყოთ ერთი ვინმე მწირ და რა ჟამს არნ, ჰყავთ იგი ნაშობ გეჰენიისა ორ წილ თქვენსა. ვაი თქვენდა წინამძღვარნო ბრმანო, რომელთას თქვით, ვითარმედ რომელმან ფუცოს ტაძარსა ამას არ არაი არს, ხოლო რომელმან ფუცოს ოქროს ამას ტაძრისასა ჯერ არს. ცოფნო და ბრმანო, რომელი უფრო ის არს ოქროი ანუ ტაძარი, რომელი განსწმენთ ოქროსა მას. და თქვით, რომელმან ფუცოს საკურთხეველსა არ არაი არს, ხოლო რომელმან ფუცოს შესაწირავსა მას, რომელ არს საკურთხეველსა ზედა, ჯერ არს. ცოფნო და ბრმანო, რომელი უდიდეს არს, შესაწირავი, ანუ საკურთხეველი, რომელი განსწმენთ შესაწირავსა მას. რამე თუ რომელმან ფუცოს საკურთხეველსა ფუცავს მას და ყოველსა, რომელი არს მას ზედა. და რომელმან ფუცოს ტაძარსა ფუცავს მას და რომელი დამკვიდრებულ არს მას შინა. და რომელმან ფუცოს ცასა ფუცავს საყდარს აღმრთისასა და რომელი ზის მას ზედა. ვაი თქვენდა მწიგნობარნო და ფარისეველნო ორგულნო, რამე თუ ათეულსა მიიღებთ პიტნაკისასა და ცერეცოისასა და ძირაკისასა და დაგიტევებიას უმძიმესი ჯულისაი სამართალი და წყალობაი და სარწმუნოებაი, ესე ჯერ იყო საქმედ და იგი არა დატევებად. წინამძღვარო ბრმანო, რომელნი დასწვავთ ბურნახსა, ხოლო აქლემსა შთან თქავთ. ვაი თქვენდა მწიგნობარნო და ფარისეველნო ორგულნო, რამე თუ განსწმენთ გარეშესა სასუმელისასა და პაროფსიდისასა და პინაკისასა, ხოლო შინაგან სავსე არიან ნატაცებითა და არაწმინდებითა. ფარისეველნო ბრმანო, განწმინდე პირველად შინაგანი იგი სასუმელისაი და პაროფსიდისაი, რაითა იყოს გარეშეცა იგი მისი წმიდა. ვაი თქვენდა მწიგნობარნო და ფარისეველნო ორგულნო, რამე თუ მიმსგავსებულ ხართ საფლავთა განგოზილთა, რომელნი ჩანეთ გარეშე შვენიერ, ხოლო შინაგან სავსე არიეთ ძვალებითა, მკვდართაითა და ყოვლით არაწმინდებითა. ეგრეცა თქვენ გარეშე სჩანთ წინაშე კაცთა მართალ, ხოლო შინაგან სავსე ხართ ორგულებითა და უსჯულოებითა. ვაი თქვენდა მწიგნობარნო და ფარისეველნო ორგულნო, რამე თუ აშენებთ საფლავთა წინასწარმეტყველთასა და შეანკობთ სამარებსა მართალთასა და იტყვით, უკეთ თუმცა ვიყვნეთ დღეთა მათ მამათა ჩვენთასა, არამცა ვიყვნეთ მათთანა ზიარ სისხლსა მას წინასწარმეტყველთასა. ვინაიდსა ეწამებით თავთათვისთა, რამეთუ ნაშოვნი ხართ მკვლელთა წინასწარმეტყველთანი. და აც თქვენცა აღავსეთ საწყაული მამათა თქვენთაი, გველნო ნაშოვნო იქედნეთანო, ვითარმე განერნეთ საჯელს ამას გეჰენიისასა. ამისთვის აჰა ესერა მე მოვავლინე თქვენდა წინასწარმეტყველნი, ბრძენი და მწიგნობარნი და მათგანი მოსწყვიდნეთ და ჯვარს აცუნეთ და მათგანის ტანჯეთ შესაკრებელსა შორის თქვენთა და სდევნიდეთ ქალაქითი ქალაქად. რაითა მოიწიოს თქვენზე და ყოველი სისხლი მართალი დათხეული ქვეყანასა ზედა. სისხლთაგან აბელ მართლისაიდ ვიდრემდე სისხლადნე ზაქარიაისა, ძისა ბარუქისა, რომელი მოჰკალთ შორის ტაძრისა და საკურთხეველისა. ამინ გეტყვით თქვენ, რამეთუ მოიწიოს ესე ყოველი ნათესავსა ამას ზედა. იერუსალიმ, იერუსალიმ, რომელმან მოსწყვიდენ წინასწარმეტყველნი და ქვაით დაკრიფე მოვლინებულთა შენ ზედა, რაოდენ გზის ვინებე შეკრბაი, აჰა ესერა დაიტეოს თქვენგან სახლი თქვენი ოხრად. რამეთუ გეტყვით თქვენ, არ ღარა მიხილოთ მე ამ იერითგან, ვიდრემდე თქვათ, კურთხეულ არს მომავალი სახელითა უფლისაითა.